ჩვენი საახალწლო კონცერტი გრძელდება და მოვიხოთ შემდეგი ოჯახი, ვის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა აი ამ სეზონის ჩატარება, ალბათ დამეთანხმები. Რა თქმა უნდა და სცენაზე ვიხმობთ ჩიქოვანების მომღერალ ოჯახს. აბა, ეგა, მარიკა, გვანცა. იულოსოთ. ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ხალხს 2025 წელი შვიდობის, ურთიერთსიყვარულის, მეგობრობის, წარმატებების, ჯანმრთელობის და ქვეყნისთვისაც რომ აი ესეთი ლამაზი წელი ყოფილიყო და დასაწყისი კიდევ უკეთესი ურთიერთობების, რომ ქართული ერთმანეთის მიმართ უფრო მეტი სიყვარული და მეტი თანადგომა გასჭეროდეთ. ძვირფას ერს ნამდვილად სიყვარული, სიკეთე, ულევი სიხარული და აი ქართული სიყვარულით ასე ბედნიერად ეგძნოს თავი ყველას. სიმღერა, სიხარული, სიკეთე არ მოაკლოს ჩვენ ერს ოჯახებში, სამეგობროში, დიდი გაგებით, ქვეყანაში. გილოცავთ. დაღამადება წყეშიოდეს ქარი ფოთლებს აურებს იმ დინარის გეშინოდეს რომელიც არ ხამაურობს მას ფოთლები აოქროვებს ვიტყავავილი ნაოშებს წვეთობი წყალს აგროვებს ნიაღორებად გაუშვებს დაიძურება გზას ვირთული როგორც მძიმე ხეხილი ნაყოფებით დატვირთული ქარით გადაზნექილი უცნებო ჩემო ძველო ვარდ ღამეთამდებელი ბევრი გრძელო დაგურჩა დაულეველი სამოდი ალბათ ბევრჯერ ადის შადრევნების ვედრება დამტვრეული სიფერადი სულით შემოთეთრება ობოლდობის ვარდთა კონებს დროთა ფუჭა და სიოხარებს იგი სევერი გონებს თუ არ ამოიოხებს დაიძურება გზას ვირთული როგორც მძიმე ხეხილი ნაყოფებით დატვირთული ქარით გადაზნექილი უცნებო ჩემო ძველო ვარდ ღამეთამდებელი ბევრი გრძელო დაგურჩა დაულეველი კიდევ ბევრი გრძელო დაგურჩა Bravo. დიდი მადლობა. ეკა, მარიკა და გიგლა ჩიქოვანები და რა თქმა უნდა დარბაზში გვანცა ჩიქოვანი და დიდი მადლობა სურაბ ჩიქოვანის ულამაზესი სიმღერისთვის კიდევ ბევრი სადღე გრძელო. დიდი მადლობა. Bravo. გილოცავთ ბრავალს დაესწარით. ეს მინდა უზარმაზარი და დიდი მადლობა გადაუხადო ამ პროექტს მიმღერეს. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო თქვენ, ჩემო დუცა და ჩემო ნუცა. მე მინდა აი ამ ოჯახებს უყველას მოგეფეროთ უზარმაზარი მადლობა გითხრათ
ყველანაირად ისე ერთმანეთთან გვერდში დგომისთვის და მოგილოცოთ თქვენ ყველას ახალი წელი თელ საქართველოს მიულოცო 2025 წელი მშვიდობის, ბედნიერების და სიყვარულის წელი ყოფილა. დიდი მადლობა. ჩიქოვანების მომღერალი ოჯახი იყო თქვენ წინაშე.